ცენტრის ექსპედიციამ ტაოში კლდეში ნაკვეთ უცნობ მონასტერს მიაკვლია. ქართველი მეცო-სოპრანოს ნანიკო ძიძიგურის დებიუტი გერმანიაში ბრაუნშვაიგის სახელმწიფო თეატრში. კომპანია იაგუარმა მომავლის მანქანის პროტოტიპი წარმოადგინა, როგორც კომპანიაში აცხადებენ, იაგუარის მომავლის მანქანა წარმოდგენას გვიქმნის იმაზე, თუ როგორები იქნებიან მანქანები 2040 წლის შემდეგ. აქტიური სამშაბათი 12 სექტემბერი და თემები, რომლებიც 1 საათის განმავლობაში უნდა განვიხილოთ, ინფორმაცია, რომელსაც წლიდან წლამდე ელოდება საზოგადოება და თეატრალური ფესტივალი. თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი 18 სექტემბერს გაიხსნება და 9 ოქტომბრამდე გასტანს ღონისძიებას ექნება. საერთაშორისო ქართული სპექტაკლებისა და კლუბის პროგრამები, საერთაშორისო პროგრამის ფარგლებში სულ 8 სპექტაკლი იქნება წარმოდგენილი, მათ შორის ალუბლის ბაღი, ბუქარესტის ნაციონალური თეატრისგან, ბოლო პაემნები, ფომენკოს თეატრის სახელოსნოსგან, კუ ემილია რომანის თეატრალური ფონდი, ჩეხოვის პირველი პიესა დედცენტრისგან და სხვები. ქართული სპექტაკლების პროგრამა 2009 წელს თბილისის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალთან ერთად დაფუძნდა და ტრადიციულად ფესტივალის უმნიშვნელოვანეს ნაწილს წარმოადგენს. ის გასული სეზონის ერთგვარი შეჯამებაა და ყველა დაინტერესებულ თეატრს და კომპანიას საშუალებას აძლევს თავიანთი ნამუშევარი და ინიციატივები წარუდგინოს საერთაშორისო სტუმრებს. შოუკეისის სტუმრები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოდიან ქართული თანამედროვე თეატრის გაცნობის პროექტების ინიცირებისა და გაცვლითი პროექტების მიზნით. ქართული შოუკეისი ერთგვარ თეატრალურ პლატფორმად ჩამოყალიბდა, რომელიც აერთიანებს დრამატულ თეატრს, თანამედროვე ცეკვასა და თანამედროვე დრამატურგიას, როგორც დედაქალაქიდან, ასევე რეგიონებიდან ცხადია. დღეს ხელოვნებასთან, პოეზიასთან და მხატვრობასთან კვლავ გვექნება შეხება გადაცემაში სტუმრებთან ერთად. მანამდე ვნახოთ სტუმრების ვინაობა და საქართველოში გამართულებული აქტუალური თემებით გიბრუნდებით რამდენიმე წამში ანონსის შემდეგ. ქალების ნარატივის სამშაბათის გადაცემაში ქართველი ანიმატორი ნინო გიუნაშვილი და თამარ შარაბიძე, თეზეუს ასოცირებული პროფესორი. ეს ქალების ნარატივია გვანცალ აღიძესთან ერთად. პირველმა ვიცე-პრემიერმა ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი ქუმშიშვილმა საქართველოში 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის მხარდაჭერით მიმდინარე პროექტები განიხილა კორპორაციის ვიცე-პრეზიდენტის მოადგილე ფატემა სუმართან. შეხვედრას ასევე დაესწრნენ 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი მაგდა მაღრაძე, ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუა და სხვა ოფიციალური პირები. მართლება არის მთავრობის 4-პუნქტიანი გეგმის ერთ-ერთი პრინციპული ელემენტი. შესაბამისად, ამერიკის მთავრობამ აღნიშნული ქმედებით კიდევ ერთხელ გამოხატა, თუ რამდენად ყურადღებას აქცევს მთავრობის პრიორიტეტს. სწორედ ამ პრიორიტეტულ მიმართულების ფარგლებში დაგემოვიდა დაახლოებით 140 მილიონი აშშ დოლარის. ისევ გრანტად გამოყოფა. ძირითადად ეს არის სკოლების მშენებლობა და რეაბილიტაცია. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში დაახლოებით 100 სკოლა იქნება, ესე ვთქვათ, რეაბილიტირებული და აშენებული. საქართველოში წინასაარჩევნო კამპანია აქტიურ ფაზაში შედის. კანდიდატები ამომრჩევლებისთვის დაპირებების გაცემას არ იშურებენ. ერთ-ერთი ასეთი შეხვედრა გაიმართა მარნეულშიც. მარნეულის მაჟორიტარი დეპუტატი რუსლან გაჯიევი პირველი კურსის სტუდენტებს ესაუბრა. მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს წარმომადგენლის თქმით, შეხვედრა სტუდენტების ინიციატივით გაიმართა და ძირითადად საუბარი საგანმანათლებლო პროგრამებისა და გაჯიევის სამომავლო გეგმების შესახებ მიმდინარეობდა. შეხვედრის სამსახველი ფოტომასალა Facebook გვერდზე ნიკი ჯამალ მამედოვმა განათავსა, სადაც გარკვევით ჩანს 15-მდე პირველ კურსელი ბიჭი, გოგონები და შეხვედრას არ ესწრებოდნენ, სწორედ ისინი ინფორმაციას პორტალი მარნეული-ჯი ავრცელებს. კვლევის ცენტრის ექსპედიციამ ტაოში, როგორც უკვე აღნიშნე, კლდეში ნაკვეთ უცნობ მონასტერს მიაკვლია. კომპლექსი, როგორც თავად აღნიშნავენ ისტორიულ სოფელ აკრიაკთან მდებარეობს, მთავარი ეკლესია კლდეშია ჩაშენებული და მისი სიგრძე 10 მეტრია. სამხრეთი კედელი ჩამოქცეულია, ეკლესიასთან დაკავშირება კლდეში ნაკვეთი გვირაბით ხდებოდა. აქვეა მცირე ზომის სამლოცველოც კლდეში სხვადასხვა ზომის ნაგებობებია ნაკვეთი. კომპლექსის თავზე ასევე სახიზარია, რომელიც ამოშენებულია კედლით. კლდის მონასტრის შესახებ წერილობითი წყაროები ან სხვა ცნობები არ მოგვეპოვება, აცხადებს კვლევის ცენტრი. და ექსკლუზიური შეხვედრა ტრენინგი ქალებისთვის. მსოფლიოში ყველაზე ინოვატორი ტრენერისგან მეწარმეობის მიმართულებით გარი უაითჰილი ერთადერთი ადამიანი, რომელიც მოგზაურობს კონტინენტიდან კონტინენტზე, რათა შეისწავლოს მეწარმეობა და ინოვაციური სიახლეები. წარმატებული გლობალური რეფორმატორის ვიზიტზე საქართველოში მეწარმე ქალთა საბჭოს თავმჯდომარე საქართველოში ნათია მეფარიშვილი ისაუბრებს. ნათია, მოგესალმები, უღრმესი მადლობა, რომ სწორად ასეთი აქტიური ნაბიჯებით მივდივართ წინ და ძალიან ბევრი საინტერესო თემა გვაქვს, როგორც ყოველთვის განსახილველი, პირველ რიგში როგორ გრძნობთ თავს დღეს.
მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, როგორც საინტერესო რაღაც იგეგმება ძალიან. საქართველოში რატომ დაინტერესდა ეს არჩეულებრივი პიროვნება, რომელიც ძალიან დიდ ცოდნას შეგვმატებს თუ არ ვწდებით 14 სექტემბერს. მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად მნიშვნელოვანია მისი ვიზიტი, ზოგადად ხდება, რომ USAID-ის პროექტის მართლობა განვითარებისთვის, სწორედ მათი ინიციატივით ხდება ის, რომ დღეს ეს ადამიანი გარი ვაითილი ესტუმრება საქართველოს. ის თუ როგორ მოხდა ჩვენი თანამშრომლობა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი ორგანიზაცია ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელიც სწორედ მუშაობს მეწარმე ქალების მხარდასაჭერად და მოხდა ის, რომ ჩვენი შეთავაზება, რომ ქალებისთვის, ქართველი ქალებისთვის, ჩვენი ორგანიზაციის წევრებისთვის მოხდარიყო შეხვედრა, ის ამას დათანხმდა და დამეთანხმები ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც პრაქტიკულად აქ ისაც ჩანს, რამდენად მნიშვნელოვანია თითოეულ მისთვის, როგორც ინოვატორისთვის, უკვე ქართველ მეწარმე ქალებთან შეხვედრა, რადგან მას როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ბევრი სმენია სტარტაპების შესახებ. მოლაპარაკების პროცესი ხანგრძლივი იყო, ნათია, თუ მარტივად მოხდა? არა, ძალიან მარტივად, როგორც მე მომეპოვება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნათია, როგორც ვიცი, გარი ვაითილი საერთაშორისო მრჩეველია როგორც მეწარმეებისთვის, ასევე პრეზიდენტებისა და პრემიერ-მინისტრებისთვის. ამდენ სწორი მაქვს ინფორმაცია გადამიმოწმეთ აქვე პირდაპირ ეთერში. საქართველოში ვისთან იგეგმება შეხვედრა ამ არეალში? მინდა გითხრათ, რომ რაც შეეხება დეტალებს, რომელიც ძალიან გაინტერესებს გვანსა და აინტერესებს ალბათ თქვენ მაყურებელსაც, ამიტომ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ როდესაც ის თქვენი ექსკლუზიური სტუმარი იქნება, ასე ვთქვათ, ძალიან ფრთლად ისაუბროს ამის შესახებ, თუ როგორ მოხდა მის არეალში საქართველო. თუმცა მინდა გითხრა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად მისი აქტივობა, ის რომ ის გახლავთ გლობალური მეწარმეობის კვირაულის დამფუძნებელი და სწორედ დამაარსებელი და სწორედ ერთ-ერთი ინტერესი ალბათ აქედანაც არის, რომ მას უნდოდა და სრული ქონოს სტუმრებოდა საქართველოს. შემიძლია გითხრა, რომ მრჩეველი როგორც ესეთი ის არის არაერთი ცნობილი ჰოლივუდის ვარსკვლავის ბიზნესების მართვის კუთხით. ის არის არაჩვეულებრივი სტრატეგი და მე არ მინდა რომ რაღაცა ჩემ თავზე ავიღო ეს პრეროგატივა, ვფიქრობ, რომ ის თავად საინტერესოდ გაგვაცნობს თავის ასე ვთქვათ წარმატებულ кейსებზე ისაუბრებს და რაც შეეხება შეხვედრას, რომელიც 14-ში იქნება უაღრესად მნიშვნელოვანია, რატო? რომ სათაურის, რომელიც მან შეარჩია, ეს გახლავთ, ესე იგი ექსკლუზიური შეხვედრა ქართველ მეწარმე ქალბატონებთან, რაც ითვალისწინებს იმას, რომ ის შეეცდება რეალურად ყველა სხვადასხვა სფეროში, სხვადასხვა საქმიანობით დასაქმებული ქალბატონებისთვის და სხვადასხვა სტარტაპებიდან გამომდინარე კონკრეტული, თქვათ, რჩევები მისცეს მათ, რაც ვის ექნება დასწრების უფლება, ნათია, როგორ უნდა მოხდეს სამარაჩვეულებრივ ღონისძიებაზე დასწრება? ეს დეტალები აინტერესებს ჩვენს მოგახსენებთ, დასწრების უფლება პრაქტიკულად არის ის, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენი ორგანიზაციის არსებობის სწორედ ის არის, რომ ჩვენი კარი ყოველთვის ღია ნებისმიერი სრულად სიდისათვის, ვისაც უნდა რომ გახდეს ჩვენი ორგანიზაციის წევრი. ამჯერად ადგილები შეზღუდულია, თუმცა ჯერ კიდე არის შესაძლებელი, რომ სურვილები ჩაერთნენ. მნიშვნელოვანია, როგორც გითხარით, რომ იყოს ჩვენი ორგანიზაციის წევრი. აღსანიშნავია ის, რომ ეს შეხვედრა, ეს ტრენინგი არის უფასოდ და ზოგადად ჩვენ ვცდილობთ, რომ სხვადასხვა ღონისძიებები, რომელსაც საქართველოს მეწარმე ქალთა საბჭოს ორგანიზებით იმართება და მით უმეტეს თანამშრომლობთ USAID-ის პროექტ მართლობა განვითარებისათვის, ეს იყოს ყოველთვის ხელმისაწვდომი, ჩვენი წევრობაც ყოველთვის ხელმისაწვდომია, ანუ რეალურად ის არის ყველანაირი გადასახადის გარეშე. მთავარია, რომ ქალებს ჰქონდათ სურვილი ცვლილებების, არ ეშინოდეთ ამ ცვლილებების და რეალურად შევაფასოთ ის, რომ რაც უფრო მეტი სიახლე იქნება ჩვენს ირგვლივ და სხვადასხვა გამოცდილებებს გავიზიარებთ, მით უფრო წარმატებული იქნება ჩვენი მომავალი და ჩვენი ქვეყნა. თქვენი აქტივობების შესახებ არაერთ გზის ხსმენია და არაერთ გზის განგვიხილავს, ცხადია, ჩვენს პროექტებში კიდევ მრავალ ნაბიჯს განვიხილავთ, უღრმესი მადლობა ნათიას ამ აქტივობისთვის. როგორც ნათიამ აღნიშნა, გარი ვაითილი ნამდვილად იქნება ჩვენი პროექტების სტუმარი, სულ ცოტა ხანში, თანაც ექსკლუზიური. ნათიას დავემშვიდობებით, მეწარმე ქალთა საბჭოს თავმჯდომარე საქართველოში. ნათია მეფარიშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. გერმანიაში ბრაუნშვაიგის სახელმწიფო თეატრმა გადაწყვიტა ახალი თეატრალური სეზონი ჯუზეპე ვერდის ხუთმოქმედებიანი ოპერით დონ კარლოსით გახსნა, სადაც ქართველი მეცო-სოპრანოს ნანიკო ძიძიგურის დებიუტი პრინცესა ებოლის პარტიაში შედგება. ქართველ მეცო-სოპრანოს უკვე ვიცნობთ სხვადასხვა სპექტაკლებიდან, როგორებიც რიგოლეტოა, ასევე ევგენი ონეგინი და სხვა მრავალი. ამასთან საინტერესოა ისიც, რომ ნანიკო ძიძიგურმა საერთაშორისო კონკურსზე ვერდის ხმები გაიმარჯვა და შესაბამისად პირველი პრემიაც დაიმსახურა. წარმატებას უსურვებთ ნანიკოს და მოვიკითხავთ მის განვითარების შემდეგ ეტაპებს, ცხადია. ამერიკული ჟურნალის საღამოს წვეულებაზე ნიუ-იორკში ვიქტორიას სეკრეტის ანგელოს სარა სამპაიოს ქართული დიზაინერი დების გვანცა და ნინა მაჭარაშვილის დიზაინით შეკერილი სამოსიეცვა კაბა შავ და ვარდისფერ ფერებშია გადაცემა.
გადაწყვეტილი, გაწყობილია თვლებით და წელზე დიდი ზომის კამერით. ასევე უცხოური კამერების ობიექტივში არაერთხელ გამოჩენილან ქართველი დიზაინერით ამნო ინგოროყვა სამოში ესეთი მოდელები როგორებიც არიან. ჯიჯი და ბელა ჰადიდები, კარლი გლოსი, დოუცენ კრუზი და სხვები. საინტერესოა ის ფაქტი, რომ ქართველი დიზაინერებისადმი დაინტერესება და მოთხოვნა დღითი დღე იზრდება დამეთანხმებით ჰოლივუდის ვარსკვლავებში. რამდენიმე თვის წინ საქართველოში პირველად ბაზარზე ამერიკული ვაფლის კომპანია ვაფლი მაფლი გამოჩნდა. მისი დამფუძნებლები მეგობრები სალომე სულხანიშვილი და ნინი მესხი არიან, როგორც კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი სალომე სულხანიშვილი აცხადებს, მათი პროდუქციის ასორტიმენტი მრავალფეროვანია, ხოლო საფოსო პოლიტიკა მისაღებია. ამჟამად სულ 3 დახლს ფლობენ, თუმცა სამომავლოდ მეოთხეს დამატებაც იგეგმება, რაც შეეხება ფასებს 5-დან 10 ლარამდე მერყეობს, ხოლო დაახლოებით 2 თვეში შესაძლოა ვაფლი მაფლის კაფეც ვიხილოთ თბილისში და სტუმრად უკვე არაჩვეულებრივი გოგონები, რომლებიც აქტიურად მიისწრაფიან წარმატებისკენ. რამდენიმე წამში მხატვარ ანიმატორი, რომელსაც არაერთი ანიმაციური ფილმი აქვს შექმნილი და ნიჭის რეალიზებას ხელოვნების სხვადასხვა მიმართულებაში ახერხებს. სტუმარს მალე შევხვდებით. ბილ გეიტსის მეუღლე, მაიკროსოფტის ყოფილი მენეჯერი და ქველმოქმედი მელინდა გეიტსი დაიბადა 1964 წლის 15 აგვისტოს. ის არის ფონდის Bill and Melinda Gates Foundation-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი. თუ პრემიერ-მინისტრებს პარლამენტი უჭერს მხარს, აღმასრულებელი დირექტორების უკან დამფუძნებელთა საბჭო დგას. მელინდა გეიტსს აქვს 41.3 მილიარდ დოლარიანი საქველმოქმედო ფონდი, რომელსაც როგორც თვითონ და მისი ქმარი მსოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი, ბილ გეიტსი ჩათვლიან საჭიროდ, ისე განაგებენ. ეს ფონდი მელინდა და ბილ გეიტსების ერთგვარ პიროვნულ ტრანსფორმაციას წარმოაჩენს. თავისი 15 წლიანი არსებობის მანძილზე საქველმოქმედო ფონდმა პირველად განახორციელა უპრეცედენტო მასშტაბის ინვესტიცია პოლიომიელიტისა და მალარიის აღმოფხვისა და ასევე განათლების გაუმჯობესების სფეროში. 1987 წელს მელინდამ პირველად მუშაობა Microsoft-ში დაიწყო. მანამ კომპანიაში პოზიცია პროდუქტის მენეჯერის თანამდებობაზე დაიკავა. მუშაობა ახალი დაწყებული ჰქონდა, როდესაც კომპანიის დამფუძნებელმა იგი პაემანზე დაპატიჟა. წყვილი ერთმანეთს 7 წლის განმავლობაში ხვდებოდა, ხოლო 1994 წელს ბილმა და მელინდამ ჰავაიში იქორწინეს. ბედნიერ ქორწინებას 3 შვილი მოყვა. 1996 წელს მელინდას უკვე Microsoft-ის გენერალური მენეჯერის თანამდებობა ეკავა. დღეს კი გეიტსების 41.3 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების საქველმოქმედო ფონდი ახლო აღმოსავლეთში შექმნილი კრიზისის გამო ლტოლვილებად ქცეულ ადამიანთა დასახმარებლად 17.5 მილიონ დოლარს რიცხავს. ხოლო 20 მილიონზე მეტ დოლარს გენდერული პროექტებისთვის. მისი საქველმოქმედო ხაზი კიდევ ბევრ მიმართულებას მოიცავს. ქართველი ანიმატორის ნინო გიუნაშვილის ნამუშევრებით შეერთებულ შტატებში დაინტერესდნენ. მისი რამდენიმე ნახატის შესაძენად სპეციალურად ნიუ-იორკიდან ჩამოვიდნენ. როგორ განვითარდა ახალგაზრდა ხელოვანის კარიერული სვლა და საიდან დაიწყო ნიჭის პრეზენტაცია, ნინო გიუნაშვილი, ქართველი ანიმატორი ნარატივით სტუდიის სივრცეში. მოგესალმებით ნინო, ღვთის მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან დიდი ზეიმი გვაქვს ნიჭის, შეიძლება ითქვას დღეს სტუდიაში. როგორც უკვე აღნიშნე, თქვენი ნამუშევრებით საქართველოს ფარგლებს გარეთაც ინტერესდებიან და ეს ჩვენ ძალიან გვახარებს. სპეციალურად ნიუ-იორკიდან ჩამოვიდნენ თქვენი ნამუშევრები. როგორ გაიგეს თქვენ შესახებ? როგორ გაიგეს და თავიდან ჩემი და ცხოვრობს 14 წელი ნიუ-იორკში, ისიც ხატავს უკვე და ხელოვან ხალხთან აქვს შეხება. და მის მეგობარს უნდოდა რომ რაღაც დამეხატა შემთხვევით. დაუხატე და მოეწონა ეს ნახატი. აღფრთოვანდა, ხო. შემდეგ უკვე მოხდა რომ შეკვეთები მომცეს 3-4 ნახატი და აქედან მე ვერ გავაგზავნე, იმიტომ რომ გავაკეთე ეს დაზღვევაც, ყველაფერი ყველგან რაც საჭირო იყო, ყველაფერი გავუკეთე ამ ნახატს, მაგრამ არ მომცეს გარანტია რომ ეს ნახატი ჩავიდო და იქ უნებელი, ხო. ეს გარანტია აუცილებელი იყო. აუცილებელი იყო, კი. ბუნებრივი ვერ გავგზავნიდით გარანტიის გარშემო. ხო და ჩამოვიდა თვითონ და წაიღო ეს ნახატები და მე სხვათა შორის ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ თვითონ ადამიანს არ ვიცნობ ეს ვინც შეუკვეთა ამ ბიჭს. ამ ბიჭმა მე მითხრა და გადმოცემით ხო მე გამიკვირდა რომ ეს ჩემი ნახატები რატომ მოეწონა იმას, იმიტომ რომ ძალიან ბევრნაირი სახის ნახატები ქონდათ იქ წაღებული და ჩემი იყო მეუბნებოდა იმ მაგალითად შერეკილები დამიხატე, ოღონდ არ უყურო ფილმს საერთოდ. თვითონ ჩემი წარმოდგენით. იმიტომ რომ შენი ხედვა თავარი მოტივი რომელიც მას აინტერესებს. ქალი და კაცი და იქიდან ცოტა რაღაცნაირი კაცი იყო ეტყობა, არ ვიცი ვინ არის. პატარა ბავშვი რო უწვიტინებს, ხო, მოვიკითხოთ და ნუ მაგას წავიდნენ ეს ჩემი ნახატები და კი დაიმსახურა დიდი აღფრთოვანება. რაც შეეხება გამოფენას ნიუ-იორკში, აქამდე როგორ მივედით და როდის იგეგმება? აქამდე როგორც ახლა ყველა ინტერნეტ სივრცეში მეც მაქვს ჩემი არტი და ჩემ ახალ ნახატებს ყოველთვის ვაზიარებ ესეთად
ესეც ისევე ჩემიდის მეშვეობით, ანუ იქ თავისმა ახლობლებმა, ნაცნობებმა და ხელოვანმა ხალხმა გამოთქვეს სურვილი, რომ ჩემი თოჯინები და ჩემი ნახატები წაეღოთ, მაგრამ თოჯინების წაღება ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ ცოტა რთულია რა, ისეთი მასალით მაგ გაკეთებული, რომ ისევ დაზიანებასთან არის საკითხი. დაზიანებასთან არის, უნდა შეიფუთოს სხვანაირად და ნუ ეხა ვერ თოჯინების მოესწრო. გამოფენა საქართველოში მოახერხეთ. კი, აუცილებლად 15 ოქტომბრიდან 20-მდე ვაპირებ საქართველოში და 20-ზე მეტი ნამუშევარია ნინი შენი ამერიკის შეერთებულ შტატებში გაყიდული, არ გიჭირთ მათი გასხვისება? მიჭირს ძალიან, როგორც ჩემი შვილები, აი მართლა ისე მიყვარს ჩემი ნამუშევრები და კედლიდან ჩამოხსნა და მათი სხვისთვის მიცემა მერთულება, მაგრამ მივხვდი რომ აუცილებელია ამის გაკეთება. ძალიან ბევრი მაქვს და სახშიც აღარ არის პრინციპში ადგილი და მივხვდი რომ ესე ნელ-ნელა ნიუ-იორკის გამოფენაზე მოგვიყევით კიდევ. მაინტერესებს ეს ნაწილი და შემდეგ ნიუ-იორკის გამოფენაზე ეხლა ნახატები გამომზადების პროცესში აქ ჩარჩოების გარეშე წავიდა. იქ გავუკეთებენ ყველაფერს რაც საჭიროა და ნელ-ნელა დავგეგმავთ თვითონ დარბაზი, ყველაფერი, ეს წინასწარ ჯერ ვერ ვიტყვი რომ რაღაცა ტყუილი არ გამომივიდეს. თარიღს ვერ ვამბობთ. თარიღს ჯერ ვერ ვამბობთ, იმიტომ რომ ჯერ მომზადების პროცესშია. დასწრება გვინდა ნიუ-იორკში თქვენს გამოფენაზე. მეც მინდა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მივდივარ, პატარა მყავს ახლა. ისევ ჩემით იყვებება და აი ესე მართლა. პატარასთან ერთად რომ წახვიდეთ, პატარასთან ერთად ძალიან დაინტერესებს თქვენი გამოფენა დარწმუნებული ვარ, ამას იგრძნობს. პატარა სანამ არ ვაძინებ, მე ვერაფერს ვერ ვხატავ, იმიტომ რომ მთლიანად ამოსრულია კედლები ყველაფერი. კარგია, ოჯახის შეთავსება საქმესთან ეს აუცილებლად განაპირობებს წარმატებას და დროთა განმავლობაში ბუნებრივია შედეგზეც ვისაუბრებთ. ოჯახისა და საქმის შეთავსებას გულისხმობ ამ შემთხვევაში. სულხან საბას იგავარაკების ილუსტრაციებზე მუშაობთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც კიდევ ცალკე გადაცემის დათმობა სჭირდება და ამას აუცილებლად მოვახერხებთ. რატომ აირჩიეთ ნინიას მიმართულებით? რატომ ავირჩიე და ბავშვობიდან მიყვარს სულხან საბა ორბელიანი და ყოველთვის მესმოდა მე მისი სიბრძნის, ანუ ვკითხულობდი და მესმოდა და შევესწარი ერთხელ ისეთ რაღაცას, რომ ბავშვი ეხვეწებოდა დედამის, რომ ვერ გაიგო რაღაც ელემენტარული, ხო ცოტა ისეთი სიბრძნე დევს, რომ ბავშვისთვის არ არის. განმარტება საჭიროებს ხო და დედამის რო კითხულობდა, წიგნი მოისროლა. იმიტომ რომ თვითონაც ვერ გაიგო ეს და მე მივხვდი, რომ ეს აუცილებელია არა მარტო ბავშვებისთვის და რამოდენიმე, ნუ ალბათ უფროსებისთვისაც საჭიროა და დავიწყე ამის გაკეთება კომიქსის სახით. თვითონ ილუსტრაციებია საბავშვო ლამაზი და განმარტება მაქვს მე იოლი ფორმით დაწერილი და სრულდება თვითონ სულხან საბას იგავარაკებით, როგორც არის. როდის ჩაეშვება გაყიდვაში? გაყიდვაში არის უკვე მეოთხე ფილმზე, ნუ მეოთხე ილუსტრაციაზე ვმუშაობ და მაგის გაცოცხლებასაც ვაპირებ, ანუ ანიმაციაში მინდა რომ ძალიან გავაკეთო, კი. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. მე მგონი არავის არ გაუკეთებია და თან უფრო დავინტერესდი მაგითი, რომ ინოვაციური პროდუქტი საქართველოში. სულხან საბას უმქონა ერთ წვინში და სწორი გადაწყვეტილებაა ნამდვილად. თბილისში თუ გეკმავთ გამოფენის გამართვას, თოჯინებზე შევთანხმდით, რომ იქნება თბილისში. კი, აუცილებლად იქნება, არა მარტო თოჯინები, იქნება რაღაც ეხა მესამე სამყაროს ვაკეთებ, რომელიც საინტერესოა, რაღაც კუთხეში უნდა დაიდგას ეს თვითონ რა, დიდი არის და მაგის გაკეთება მინდა 4 ცალის, იმიტომ რომ 4-ვე კუთხეში მინდა რომ ეს მოვაწყო სპეციალურად გამოფენისთვის და გეგმავთ 15-დან 20 ოქტომბრამდე უკვე, იმიტომ რომ ოქტომბერში გადმოვწიე, იმიტომ რომ აი ამასაც მოსწრება უნდა, თვითონ რაღაცა მასალა გავაკეთე მე თვითონ და ის უნდა გაშრეს, გახმეს და მე შეუძლებ. დეტალიზაცია ნინოსგან ძალიან მნიშვნელოვანი დეტალიზაცია, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ დავესწრებით კიდეც და ვნახავთ კიდეც, იმიტომ რომ მოუთმენლად თველით პრინციპში ნიღბებიც მაქვს. 15-დან 20 ოქტომბრამდე არ არის ის პერიოდი, რომ ვერ მოვიწმიდათ მოთმინებით და რა თქმა უნდა ნაბიჯ-ნაბიჯ მივალთ ჩვენი გადაცემების ფორმატიდან გამომდინარეც და განვიხილავთ სწორედ იმ დეტალიზაციას პროცესის, რომელსაც ახლა თქვენ ხსნით, ესეც მნიშვნელოვანია. სამხატვრო აკადემია დაამთავრეთ ნინი, როგორც ვიცი, ანიმაციის განხრით, ხო? ანიმაციის განხრით. ვსწავლობდი 6 წელი, კი ბატონო, 6 წელი ვსწავლობდი. ბედნიერი ვარ სამხატვრო აკადემიაში ვსწავლობდი მე ის პერიოდში, როცა აი არც გარემონტებული იყო ეს აკადემია. ეხა ხო მისცეს იერსახე რაღაცა, მაგრამ ჩვენ დროს იყო სიცივე, რაღაცა ის საშინელი მდგომარეობა, მაგრამ ისე გვიყვარდა ჩვენ ეს სწავლის პროცესი, რომ დილიდან საღამომდე მართლა ჩართულები ვიყავით, ეს ჩემი ჯგუფელები, მე და თან დროს სხვანაირი იყო მაშინ არ ვიცი და შემდეგ რომ დავამთავრე აკადემია, დავიწყე ჩემი სპეციალობით მუშაობა უკვე. შემთხვევით მოხვდი ზურაბ დიასამიძესთან, ანიმაციის განვითარების ფონდის დირექტორია. შეიძლება იცნობთ, არ ვიცი. იცნობთ, ხო. და ერთწლიანი პროექტი ქონა ესე, ერთ წელში უნდა მოგვესწრო 12 ფილმი აზიური ზღაპრები. და ბედნიერი ვარ, რომ მომიწია მუშაობა ძველ ქართველ ანიმატორებთან, მათ შორის რამოდენიმე უკვე აღარ არის და გახმოვანება, ანიმაცია, ფერის დიდი გამოცდილება იყო მაშინ. კი, დიდი გამოცდილება იყო ჩემთვის ძალიან და საპატრიარქოს არხზე გადიოდა კიდეც ეს ფილმები, ანუ შემეცნებითია საბავშვო
და საინტერესოა, კი, დისკებიც გაყიდვაში არის და უფროსებიც სიამოვნებით უყურებენ ამ ფილმებს. როდიდან დაინტერესდით მხატვრობით და სწორედ ხელოვნებით? მე ვიცი რომ ძალიან პატარა ასაკიდან. დაინტერესდი ალბათ როცა მივხვდი რომ ფანქარი თუ ფერადოვნები ესე თავის ყვალს ტოვებდნენ ძირს, ჭერზე და იატაკზე თუ ყველგან, იმის მერე ვხატავდა ბავშვობიდან მქონდა ჩემი სივრცე, სადაც მქონდა ჩემი ფანქარი ნუ რაღაცა ფერადი რაღაცები და ვხატავდი ცხენებს, მთებს რაღაცებს და მე რო ვეუბნებოდი ჩემ მეგობრებს რომ ნახეთ რა დავხატე რაღაცა და რო ვერ ხედავდნენ ძალიან მწყინდა, იმიტომ რომ ეს მე ჩემი წარმოსახვით ხატავდი და დღესაც ალბათ არაჩვეულებრივი ნამუშევრები კადრები გადის, ეძლევა მაყურებელს საშუალება რომ ნახოს არაჩვეულებრივი ნამუშევრები. მოდი ცოტა ფინანსურ ნაწილზეც ვისაუბროთ ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, აი თოჯინებსაც ხედავთ კადრებში. დღეს ეს სფერო შემოსავლიანია და მომგებიანი, შეგვიძლია ესეთ ამბავად დავარქვათ. შემოსავლიანი საქართველოში ახლა გააჩნია ალბათ თუ ახალი დამწყები ხარ, ალბათ ჯერჯერობით შემოსავალს ვერ იპოვი იმდენს, რაც გარჩენს და საქართველოში თუ საზღვრებს გარეთაც? არა, ნუ საზღვრებს გარეთაც ალბათ და საზღვრებს გარეთ ახლა მე ჩემი ნახატები რო წავიდა, უფრო რა თქმა უნდა მეტი შემოსავალი მქონდა, ვიდრე აქაც იყიდება ჩემი ნახატები, მაგრამ სად ხა აქ და სად საზღვარ გარეთ. ბუნებრივი. და ნუ ფინანსურ ნაწილზეც ყველაფერი რიგზეა და კიდევ უფრო რიგზე იქნება სულ ცოტა ხანში, როდესაც აქტიურ ფაზაში გადავა თქვენ ნებისმიერ პროექტი. ვაპირებ, რომ აღარ მინდა ეს ჩაკეტილი იყოს ჩემი ნამუშევრები და ჩემთან. თუმცა გასხვისება მაინც გვიჭირს, ნინა. კი, და ყოველთვის გამიჭირდება თოჯინებისაც, ნახატებისაც, მაგრამ მე მესმის თქვენ. ცნობილ კოლექციონერებს თუ აქვს თქვენი ნამუშევრები? თუ გახსენდებათ ესე? არა, ცნობილს არა აქვს ჯერჯერობით. ან თქვენ არ იცით პრინციპში, ესეც შესაძლებელი. შეიძლება მეცნაც არ ვიცი, იმიტომ რომ ეს ჩემი ნახატები რაღაც საეჭვოდ გაფრინდნენ იქ ამერიკაში და ეგ ვერ მოვიძიებ ვინ მე ვისურვებდი რომ ერთად მოვხდეთ თქვენს გამოფენაზე ნიუ-იორკში და თბილისში მალე გაიმართოს თქვენი გამოფენა. თარიღი პრინციპში უკვე ვიცით 15-დან 20 ოქტომბრამდე ველით ამ არაჩვეულებრივ გამოფენას და იმ ნამუშევრების და ნიჭის დემონსტრირებას, რომელსაც თქვენ ახდენთ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ავიტოვე პირობას რომ კვლავ გვესტუმრებით. ნინო გიუნაშვილი, ანიმატორი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი საინტერესო დიალოგით. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უცხოეთში განვითარებულ მოვლენებზე ვსაუბრობთ და საინტერესო სტუმარს ვერით. გადაცემის მეორე ბლოკში დაგველოდით. გადაცემის მეორე ბლოკს უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ხსნით. ამერიკის სატელევიზიო აკადემიამ Creative Arts Emmys დაჯილდოების ცერემონია ჩაატარა, რომელიც სატელევიზიო გადაცემებში სხვადასხვა ნომინაციებში გასცემს ჯილდოებს. ერთ-ერთი ასეთი ნომინაცია დოკუმენტურ ფილმებში მთხრობელის ნომინაცია, რომელზეც წელს ლივ შრაიბერი, უეინ მაკგრეგორი, სემ ნეილი, ლოურენს ფისბურნი და მერილ სტრიპი იყვნენ წარდგენილნი. საბოლოოდ გამარჯვება კი სწორედ სტრიპს ერგო, რომელსაც ახლა სახლში ოსკარის სამ ქანდაკებასთან ერთად ამავე რაოდენობის ემის ქანდაკებაც ექნება, ულოცავს მას მორიგ წარმატებას. სტრიპმა ერჩილდო Netflix-ის დოკუმენტური სერიალის 5 Came Back გახმოვანებისთვის მიიღო. ძალიან გვიყვარს მერილ სტრიპი და ბუნებრივია მისი ნებისმიერ წარმატებული ნაბიჯი გვახარებს. ოსკარის მფლობელმა მსახიობმა ჯენიფერ ლოურენსმა, რომელიც ლონდონში თავისი ახალი ფილმის Mother პრემიერაზე იმყოფებოდა, პოლიტიკური მოტივით რუს ჟურნალისტებს კომენტარზე უარი უთხრა. SMI-ის ჟურნალისტი ამბობს პუტინის მიმართ უარყოფითი დამოკიდებულების გამო მსახიობმა რუს ჟურნალისტებთან ყველანაირ ურთიერთობას თავი არიდა. როგორც ცნობილია, რუსი ჟურნალისტები ჩივილს აპირებენ, რადგან მათი აზრით პოლიტიკური მოტივით პრესასთან კომენტარის გაკეთებაზე უარის თქმა სწორი არ არის. ბიონსეს მშობლიურ ქალაქს ჰიუსტონს ამ დღეებში ქარიშხალმა ჰარვიმ გადაუარა, სწორედ ამ მიზეზით ვარსკვლავი დროებით თავშესაფარში დაზარალებულებს სადილით გაუმასპინძლდა. ვარსკვლავმა თავად მიიღო საკვების დარიგებაში მონაწილეობა. ამ საქმეში მას ქალიშვილი ბლუ აივი, დედა ტინა ნოულზი, მეუღლე ჯეიზი, მეგობარი და კოლეგა მიშელ უილიამსი და სხვები ეხმარებოდნენ. მოგვიანებით ამავე ცენტრს ესტუმრა ჯენეტ ჯექსონი ძმასთან რენდი ჯექსონთან და ჰიუსტონის მერთან სილვესტერ ტერნერთან ერთად ის მოსახლეობაში შეხვდა. რაც შეეხება სხვა ცნობილ სახეებს, წითელ ჯვარს საქმიანობაში კომიკოსი კევინ ჰარტი და კალათბურთელი კრის პოლიც ეხმარებოდნენ. კომპანია იაგუარმა, როგორც უკვე აღვნიშნეთ გადაცემის საწყისში, მომავლის მანქანის პროტოტიპი წარმოადგინა, როგორც კომპანიაში აცხადებენ, იაგუარის მომავლის მანქანა წარმოდგენას გვიქნის იმაზე, თუ როგორი იქნება მანქანა 2040 წლის შემდეგ. ვირტუალური პროტოტიპი მთლიანად მორგებულია ავტომატური მართვის რეჟიმზე. ეს არის პირველი ავტომანქანა, რომელიც აღჭურვილია საჭით, რომელიც რეაგირებს ხმაზე. ამასთან მომავალი კლიენტებისთვის ხელმისაწვდომი იქნება მსგავსი მანქანების მთლიანი ავტოპარკი. ასევე მომხმარებლებს შეეძლებათ მანქანის შეკვეთა კონკრეტულ
კონკრეტული მოგზაურობისთვის, რათა თავი კომფორტულად იქცნენ. საინტერესოა ისიც, რომ გადაადგილებისას იაგუარის მომავლის მანქანა აკონტროლებს გზაზე სხვა ავტომობილების მოძრაობასაც, შესაბამისად იცავს დისტანციას, რათა იყოს უსაფრთხო და ეფექტური. მომავლის მანქანა გვიქმნის წარმოდგენას იმაზე, თუ როგორი იქნება იაგუარის ბრენდი მომავალში, როგორ აპირებს ის განვითარებას და რა შესაძლებლობებს მოგცემს ის ჩვენ როგორც მომხმარებელს. ვინტერესდებით ბუნებრივია ამ სიახლით, გარემოში, რომელშიც მიუხედავად დიდი ამბიციისა, საზღვრები და ბარიერები კვლავ გადაულახავ პრობლემად რჩება, მაინც არსებობს ისეთი ადგილები, სადაც არც რელიგიას აქვს მნიშვნელობა, არც პოლიტიკურ შეხედულებებს და არც საშუალო შემოსავალს. ასეთ ადგილად Uber-ი თავის ავტომობილებს მიიჩნევს. კომპანიამ სააგენტო ესკოლა გუგასთან თანამშრომლობით ახალი ორიგინალური სარეკლამო პრინტ კამპანია შექმნა. პოსტებზე Uber-ის ავტომობილებში ერთმანეთს განსხვავებული რელიგიური, პოლიტიკური თუ სხვა შეხედულებების მქონე კარიკატურული პერსონაჟები ხვდებიან და საინტერესო მგზავრობისთვის ემზადებიან კიდეც. გერმანიაში გადავინაცვლოთ, გერმანულმა ბრენდმა Adidas-მა ფეხბურთელებისთვის ახალი გაუმჯობესებული სპორტული ფეხსაცმელი წარმოადგინა. მსგავსი ფეხსაცმელებით თამაშობდნენ 2000 წელს ზინედინ ზიდანი და დევიდ ბექემი. თანამედროვე ფეხსაცმელების ვერსია Adidas-მა შექმნა ახალი თაობის ფეხბურთელებისთვის. ამასთან აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ახალი მოდელის რეკლამის მთავარი სახე დევიდ ბექემი გახლავთ, როგორც კომპანიაში აცხადებენ, ფეხსაცმელები ლიმიტირებული რაოდენობის იქნება, რომელიც 2000 წლის ცნობილი ლურჯი სპორტული ფეხსაცმლის მსგავსია. საინტერესოა ისიც, რომ Adidas-ის დიზაინერები დაუკავშირდნენ ძველ დიზაინერებს იმისთვის, რათა დიზაინი ზუსტად გაემეორებინათ ახალი სპორტული ფეხსაცმელი. ექსკლუზიურად წარმოდგენილია Adidas-ის მაღაზიაში პარიზში უკვე 8 სექტემბრიდან მსურველებისთვის აქტუალური ინფორმაცია. გამომცემლობა Pop Sugar-მა დაასახელა 5 country სტილის სიმღერა, რომელიც წყვილის საქორწინო ცეკვისთვის საუკეთესოა. სიაში პირველ ადგილს ჯგუფ Alabama-ს There's No Way იკავებს country ჟანრის სიმღერებიდან ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ისევ Alabama-ს Forever As Far As I'll Go მოხვდა სიის მეორე ადგილზე. მესამე და მეოთხე ადგილებს Vince Gill-ის Look At Us და Paul Brand-ის I Do ინაწილებენ. სიის მეხუთე ადგილზე Justin Moore-ის Till My Last Day მოხვდა. გამომცემლობამ ასევე შეადგინა სხვა ჟანრის თემატური სიმღერების ხუთეულიც, თუმცა სტატიაში ნათქვამია, რომ country სტილის სიმღერები ქორწინების პირველ ცეკვას განსაკუთრებულად უხდება. და მეტად საინტერესო და მნიშვნელოვანი თემა 9 აგვისტოდან ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური სახლ-მუზეუმის არემონტო საექსპოზიციო სამუშაოების დაწყებასთან დაკავშირებით დროებით დახურულია. შემოდგომიდან კი ნიკოლოზ ბარათაშვილის სახლ-მუზეუმი მრავალი სიახლე წარსდგება სტუმრებისა და დამთვალიერებელთა წინაშე დაგეგმილია თანამედროვე მუზეოგრაფიის პრინციპებითა და ანიმაციური სიახლეებით დატვირთული საგანმანათლებლო პროგრამებზე ორიენტირებული საინტერესო კონცეფციის მუზეუმის გახსნა, რომელსაც აუცილებლად დავათვალიერებთ. ინიციატივა თბილისის მუზეუმის გაერთიანებას ეკუთვნის. დეტალებით ნინი ლონგურაშვილს მოусმინეთ. ზოგადად ჩემი მერანი უკან მომჩხავის თვალბედით შავი ყორანი გასცი მერანო შენს ჩენებას აქვს ამ ზღვარიდან იავს მიეს ფიქრი ჩემი შავაკონო ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური სახლ-მუზეუმი უკვე თავისი დაარსებიდან 20 წელს ითვლის. მუზეუმი დაარსდა 1982 წელს და მას შემდეგ ფუნქციონირებს. ცნობილი არის გადმოცემების მიხედვით, რომ ნიკოლოზ ბარათაშვილის ოჯახი 1851 წლიდან გადმოვიდა აღნიშნულ შენობაში საცხოვრებლად. მანამდე მერიტონ ბარათაშვილის ოჯახი, ასე ვთქვათ, მისი სახლობა თბილისის სხვადასხვა უბანში ცხოვრობდა, მაგრამ წერილიდან, რომელსაც ტატო წერს თავის ბიძას გრიგოლ ორბელიანს, ვიგებთ, რომ 1851 წლიდან ისინი უკვე ამ სახლში არიან, წერს, რომ ახალ სახლებში გადავედით ანჩის ხატის უბანშიო. მოგეხსენებათ, სწორედ ეს არის ძველი თბილისის ის უბანი, ანჩის ხატის უბანი, სადაც ქართველი წარჩინებულები, დიდგვაროვნები და თავადები ცხოვრობდნენ და მათი ოჯახიც სწორედ აქ იყო. სამწუხაროდ, გარკვეული გარემოებების გამო შთამომავლობას არ შემორჩა უშუალოდ ნიკოლოზ ბარათაშვილის დროინდელი ნივთები, ის ავთენტური მასალა არ არის შემორჩენილი და ამიტომ მის მუზეუმში დაცული არის ის ნივთები, ის ტიპოლოგიური ნივთები, რომლებიც ასახავს მე-19 საუკუნის ყოფა-ცხოვრებას. და სწორედ ამ ფორმით არის ის წარმოდგენილი. არის ვარაუდი, რომ თავისი ცხოვრების ბოლო წლები ნიკოლოზ ბარათაშვილმა სწორედ ამ შენობაში გაატარა. 2 აგვისტოდან მუზეუმის, სახლ-მუზეუმის არემონტო სამუშაოებთან დაკავშირებით გახლავთ დახურული. პროექტის მიზანი, რომელიც ამ მუზეუმში ტარდება, გახლავთ ის, რომ კულტურული ინდუსტრიის სხვადასხვა მეთოდებით კიდევ უფრო ხელმისაწვდომი და მიმზიდველი გავხადოთ ჩვენ ამ შემთხვევაში ნიკოლოზ ბარათაშვილის სახელი და მისი შემოქმედება, მე გულისხმობ ანიმაციურ მეთოდს.
ასე რომ ეს ახალი სივრცე იქნება გამორჩეული თანამედროვე ტექნიკით, თანამედროვე სტანდარტებით და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ დამთვალიერებელი სავარაუდოდ ოქტომბრის ბოლოს ამას თვითონ ნახავს, თვითონ აღიარებს და კიდევ უფრო ადვილად შეძლებს აღიქვას ბარათაშვილისეული ეპოქის კონტექსტი. ნარჩევანში ეს ისტორია უფრო განთქმულია და იციან და სპექტაკლიც კი დაუდგამთ, სადაც ბარათაშვილის როლს თეატრის ხელმძღვანელი ასრულებდა. სპექტაკლი შეეხებოდა ბარათაშვილისა და გონჩა ბეიმის ტრფობას. ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური სახლ-მუზეუმიდან კვლევამდე, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებულ პროფესორს თამარ შარაბიძეს ეკუთვნის, ნიკოლოზ ბარათაშვილის დაბადებიდან 200 წლის თავი წელს და დატოს გახსენება ნარატივით, ასე დავარქვათ. მოგესალმებით, კაპიტან თამარ, უღმეს მადლობა დროის დათმობისთვის, იმიტომ რომ ნამდვილად გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში იმყოფებით და მე არ ვიცი, ალბათ ხელოვნებასთან ერთად გადატვირთული სამუშაო გრაფიკი რაღაცა ინსპირაციას და мотивაციას მაინც გმატებს და ეს სამუშაო პროცესი სასიამოვნოდ იქცევა. დამეთანხმებით ალბათ კაპიტანთან. იმიტომ რომ ეს ქართული ლიტერატურის კვლევა ჩემი პროფესია. მე 19 საუკუნის ქართული ლიტერატურის სპეციალისტი გახლავართ. ამიტომ არა მარტო ბარათაშვილს, არამედ მთელი 19 საუკუნის ქართულ მწერლობას ვიკვლევ. და საიდან იწყება თქვენთვის სწორედ ნიკოლოზ ბარათაშვილის შემოქმედების სიყვარული? ამაზე გავამახვილოთ დღეს ყურადღება. ნიკოლოზ ბარათაშვილი 19 საუკუნის პირველ ნახევარში გამორჩეული ფიგურაა. აქედან გამომდინარე ყოველთვის მქონდა მისი შემოქმედებისადმი განსაკუთრებული სიყვარული და იმასაც ვარჩევდი, რომ თანამედროვეთა შორის შეიძლება ერთ თემაზე ყოფილიყო დაწერილი ლექსები, მაგრამ ნიკოლოზ ბარათაშვილი იცით, აი ბევრად უფრო მაღლა იდგა და ხვდებოდი განსხვავებას, ვინ არის გენიოსი და ვინ არის კარგი მწერალი, ნიჭიერი მწერალი. აი ეს განსხვავება თვალშისაცემი იყო. ამან განაპირობა კვლევის ინტერესი კაპიტანთან. საიდან დაიბადა? იცით რა, ჩემი ნახჭევანში და განჯაში მოგზაურობის ინტერესი განაპირობა შოთა რუსთაველის ეროვნულმა ფონდმა. იმიტომ რომ გაიმარჯვა ჩვენმა პროექტმა ნიკოლოზ ბარათაშვილი ანალიტიკური გზამკვლევი, რომლის ხელმძღვანელი არის ძალიან კარგი სპეციალისტი ლიტერატორი თამაზ ვასაძე. და რადგან ჩვენ ვიცოდით, რომ ნიკოლოზ ბარათაშვილის ცხოვრების ეს მხარე, მისი ბოლო წელი ცხოვრებისა ნახჭევანში და განჯაში არ იყო ბოლომდე შესწავლილი და აი ამ ქალის ვინაობაც არ ვიცოდით, რომელიც ნიკოლოზ ბარათაშვილის წერილში გვხვდება. ძალიან საინტერესო წერილები აქვს ნიკოლოზ ბარათაშვილს ნახჭევანიდან მოწერილი თავის მეგობართან, მაია ორბელიანთან. და აი სადაც წერს, რომ აქ ერთი ძალიან საინტერესო ქალია, 18 წლის გონჩა ბეგუმს ეძახის ბარათაშვილი. ისე აზერბაიჯანელები ბეიმს ხმარობენ. გონჩა ბეიმი. დავხატოთ მისი პორტრეტი. აი ბარათაშვილი ასე ხატავს. ხანის მარილიანი ასული. ასე უწოდებს მას. ხანის ასულია და წერს არაჩვეულებრივ ლექსებს. ჩვენ არ ვიცით, როგორ ლექსებს წერდა გონჩა ბეიმი, მაგრამ ბარათაშვილის შეფასება უკვე მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია და თარგმანიც იგეგმება მისი ლექსების, როგორც ვიცით, თქვენს მიერ. ბარათაშვილს უნდა ჯერ კიდევ ეს თარგმანი განეხორციელებინა, მაია ორბელიანს წერს, რომ მე ერთ ლექს აუცილებლად ვთარგმნი და შინაარსობრივადაც გვაწვდის ამ ლექს ეს ქალბატონი ბახჩას მიმართავს, რომ მე მოგიყვები და ფანტანს, რომელიც ბახჩაშია, ჩემს ისტორიას რო არ მეგულებოდეს აქ ჩემი ქმარი, რომელიც ისმენს ამ ყოველივეს. ესე იგი, რაღაც შემოდის ეს ოჯახური ტრაგედია. არ უნდა რომ ქმარმა გაიგონოს მისი გულის ტკივილი. და რაც საინტერესოა, ბარათაშვილი იმყოფებოდა ნახჭევანში თავის მეგობარ ლევან მელიქიშვილთან ერთად, რომელიც მაზრის მმართველია, ნახჭევანის მაზრის. და ლევანმაც მიაწერა წერილს, მინაწერი არსებობს, რომ დღე და ღამე მთხოვს, რომ ეს ქალი ქმარს გავყარო. რა საკვირველია? და ვინ არის გონჩა ბეიმი ტატოსთვის? იბადება კითხვა. იბადება კითხვა. მაია ორბელიანმა ჩათვალა ალბათ, რომ ეს არის ბარათაშვილს არ ვიცი რა დავარქვათ. აქვს დიდი ინტერესები ამ ქალისადმი.
მაია ორბელიანი უგზავნის ბარათაშვილს წერილს, რომელიც დაკარგულია, იმიტომ რომ ნახჭევანის არქივი და განჯის არქივი აღარ არსებობს. მაგრამ სამაგიეროდ ბარათაშვილის შემდგომი წერილი მაია ორბელიანისადმი არსებობს, იმიტომ რომ მაია ორბელიანმა შემოინახა. ბარათაშვილი პასუხობს, რომ შენ არასწორად გაიგე ეს ისტორია, მართლაც საოცარი ისტორია, მთელი რომანი დაიწერება, მაგრამ მე ეს ქალი ქმართანაც კი შევარიგე. აი ასე სრულდება, მაგრამ ბარათაშვილი ამ პერიოდში წერს ორ ლექსს. მადლი შენს გამჩენს ლამაზო ქალბო შავთვალებიან. შავთვალებზე აქ აქცენტი გაკეთებული და შემოდის უკვე სხვა ტიპის ლექსი მის შემოქმედებაში, მართლაც აი თქვენ შეამჩნიეთ, რომ ადრეულ შემოქმედებს ცისფერი თვალები, ცისაფერს და ამაზეა ყურადღება გამახვილებული. ეს ლექსი მადლი შენს გამჩენს თავისი სტილიცაც ამოვარდნილია ბარათაშვილის შემოქმედებიდან, უფრო ხალხური სტილია 16 მარცვლიანი. თან თუ ჩავთვლით იმასაც, რომ თავის თავზე ამბობს ყარიბი ვინმე მოვსულ ვარ, ანუ არა მკვიდრი აქაურობის, შეიძლება მართლაც რაღაცა გრძნობები ამ ქალისადმი ვივარაუდოთ. ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვით ისეც მნიშვნელობას, ხო, აი რაც გვაძლევს ლექსი, აი ამის საშუალებას. კიდევ რა მასალა მოგცა კვლევებმა ქალბატონო თამა? მეორე ლექსში უკვე არის, როცა წერს რომ ეს ქალი ქმარს შევარიგე, მეორე ლექსი უკვე დამქროლა ქარმან სასტიკმან არის მისი განცდები, მძიმე განცდები, რომლებიც ის იგივე საზომით არის, მაგრამ უკვე ბარათაშვილის შემოქმედებისთვის ტიპიურია, იმიტომ რომ სრულიად ბარათაშვილის შემოქმედებაში ხვდებით ესეთ მძიმე განცდებს. მართალია, აი თლად ძალიან მძიმე არ არის, როგორც სხვა ლექსებში უენო მსხვერპლს უწოდებს თავის თავს, მაგრამ აი აქაც რაღაც განცდა ფიქრობთ, რომ ამ სიყვარულის ჩაშლის შემდგომ ან გრძნობის სიყვარულს ვერ დავარქმევთ, არსებობს. ფოტო მასალაც გაქვთ კიდევ, როგორც ფოტო მასალაც გაქვთ. ცელი და ძალიან შინაარსიანი. აი, ჩვენ გვეგონა, რომ ამ ქალის სახელი საერთოდ არც ნახჭევანში არ არსებობდა და ამიტომაც ჩაგვიყვანა კვლევამ. და აღმოჩნდა, რომ სწორედ იქაც ჩაატარეს აზერბაიჯანელმა მეცნიერებმა კვლევა და ბარათაშვილის წერილებიდან დაიწყეს ამ ქალის ძიება. და მათ მართლაც ბევრ რამეს მიაღწიეს. პორტრეტიც იპოვეს მისი, რომელიც ერმაკოვის ფონდში აღმოაჩინეს და ულამაზესი ქალია მართლაც და იპოვეს მისი ლექსებიც. ანუ ლექსები, რომლის ავტორადაც მიიჩნევენ გონჩა ბეიმს. ხა კიდე უფრო შორს მიდის იქ კვლევა და ერთი გონჩა ბეიმი იყო თუ რამდენიმე, აი ამაზედაც მიმდინარეობს, მაგრამ კვლევა გრძელდება, მაგრამ ჯერჯერობით აი ეს პორტრეტი, რომელიც არის ცნობილი ნახჭევანში და უკვე სხვადასხვა მხატვრებს აქვს იქიდან ეს პორტრეტი შექმნილი და ცნობილია ეს ქალბატონი ბარათაშვილის წერილიდან და მის ბიოგრაფიასაც იკვლევენ და ამიტომ ცნობილი აზერბაიჯანელი მეცნიერი მუსა კულიევი თბილისში ჩამოვიდა და თბილისის არქივში აღმოაჩინა, რომ უკანასკნელ ხანს ბარათაშვილი ხანის ასულად მოიხსენიებს მას. არყოლია შვილი, გონჩა. ექსანხანი იყო ბოლო ხანი ნახჭევანის, რომელმაც ნათესაური კავშირი ჰქონდათ, მაგრამ სავარაუდოდ ბარათაშვილმა ნამდვილად იქ გაიცნო ხანის სასახლეში. ეს ცნობილია, რომ ხანის მემკვიდრეები უკვე რუსეთის გენერლები იყვნენ. ისე რომ იქაც ჰქონდათ იგივე ტრადიციები, რაც ჩვენთან, სალონური ტრადიციები. იქ მეჯლისები ერქვა. მეჯლისზე იღებდა ბარათაშვილი მონაწილეობას და დაახლოებული იყო ხანის მემკვიდრეებთან და ეს ქალბატონიც ამ მეჯლისზე გამოდიოდა. მათ არანაირი უკვე ჩადრი და ის არ ჰქონდათ, იმიტომ რომ რუსული ტრადიცია შევიდა და საკმაოდ თამამებიც იყვნენ. ჩანს ჩაცმულობითაც. კი ბატონო, ამის მომსწრე გავხდით და მიეცა მაყურებელს საშუალება ხიურის წრეზე. ხო. და იღებდა მონაწილეობას და ლექსებს კითხულობდა. რა შეიძლება ლექსებს? ქალბატონო თამარა, საინტერესოა უკვე როდის მოვიცლით თარგმანისთვის და რა იგეგმება ამ მიმართულებით? თარგმანს, ესე იგი, მარტო ვერ შევასრულო.
ვისაუბრებ, იმიტომ რომ აზერბაიჯანულიდან უნდა ითარგმნოს. ერთადერთი რაც ძალიან სასიამოვნო ფაქტია, მე ეს ლექსები მოვიძიე და ჩამოვიტანე. ამიტომ ჩემს კოლეგასთან, აზერბაიჯანელ ქართველოლოგთან, ოქტაი ქაზომოვთან ერთად ვგეგმავ ამ ლექსების თარგმნას. უახლოეს მომავალში და შემდეგ უკვე აი ცხადი იქნება რა ტიპის დაინტერესება იყო ბარათაშვილის. გამოიკვეთება კი ბატონო, ბევრი საინტერესო რამ ამ ლექსებიდან. ამას კიდევ განვიხილავთ ჩვენს გადაცემებში. კიდევ რას გეგმავთ ნიკოლოზ ბარათაშვილის დაბადებიდან 200 წლის თავის სახსანიშნავად? რა პროექტებზე ვამაყობთ? კიდე ნიკოლოზ ბარათაშვილის ნაკვალებზე და ხა სამწუხაროდ იქ სადაც დაასაფლავეს ნიკოლოზ ბარათაშვილი ეკლესიის ეზოში სასაფლაო აღარ არის. ანუ არც ტრადიციული საფლავი აღარ არსებობს. იყო ბარათაშვილის მუზეუმი, რომლის შენობაც დაინგრა და დღესდღეობით აღარ არსებობს მუზეუმის შენობა განჯაში. თუმცა ძალიან ინტერესით ელიან ჩემს კვლევას იქაც და ცდილობენ რომ ხელახლა აღადგინონ განჯაში ქართულ-აზერბაიჯანული ურთიერთობები და რა თქმა უნდა მუზეუმიც. ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა გეთანხმებით, რომელსაც ველით და შედეგებს აუცილებლად განვიხილავთ. ის კვლევები, რაც გვაქვს უკვე მასალა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, განხილვის საგნად იქცა და ბუნებრივია კიდევ უფრო მეც გავიკეთებ ცოტა ხანში ლექსების თარგმნის შემდეგ. კიდევ უფრო მეც, იმიტომ რომ ბარათაშვილთან ერთად აი ამ რუსული მმართველობის კანცელარიაში მოღვაწეობდა აზერბაიჯანელი პოეტი მირზაშაფი. რომელთანაც თვითონ იქაური მკვლევრები ვარაუდობენ, რომ ბარათაშვილს ჰქონდა მეგობრობა და აი საინტერესოა მირზაშაფის შემოქმედების ქართულად თარგმნაც და რაღაც პარალელების ენის შესწავლაც ამავდროულად. თქვენ პირად შემოქმედებით ცხოვრებაზე ვისაუბროთ. პოეზიისთვის რა დროს პოულობთ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში? თავად თუ გიცდიათ ლექსების წერა? თავად მე მგონი ყველა ფილოლოგს უცდია, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ლექსები ძალიან შორს დგას იმ პრეტენზიისგან, რომ ლექსი თავდაბალი ადამიანის ნათქვამია. არა, ალბათ რეალური შემფასებლის ნათქვამია, მაგრამ მე პოეზია რა თქმა უნდა მიყვარს და დროს ნახულობთ ცხადია ეს განმავლობაში. რა იყო თქვენთვის არჩევანი, პირველი პროფესიული, ასე დავარქვათ, სწორედ ის არჩევანი, რომელიც დღემდე მოყვებათ, თქვენ როდის მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და რატომ ეს მიმართულება პატარა ასაკში? პატარა ასაკში. დედა ექიმი მყავდა, ბებიაც ექიმი. ყველას უნდოდა რომ ექიმი გამოსულიყავი, როგორც ხდება. მაგრამ მე რაღაცონღაც ბავშვობიდან წერდი პატარა მოთხრობებს და ვთვლიდი რომ ეს ჩემი მოწოდება. ამიტომ პროტესტის გრძნობა ძლიერი მქონდა და მე ვთქვი რომ ფილოლოგიურზე უნდა ჩავაბარო. და გამართლდა კიდეც თქვენი გადაწყვეტილება. შობლებია მწერლობით არ წავსულ ვარ და ჩამოყალიბდი როგორც ქართული მწერლობის მკვლევარი. და არ უნდა ბუნებრივია ამას არ ინანებთ, ბუნებრივია აქტუალებს ვხტოვებთ ყველას. ეს არის ის მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს და რომელსაც არაერთ გზით განვიხილავთ კიდევ. რა თქმა უნდა, ქალების ნარატივში, თუ მოგბრძანდებით და კომფორტულად იქნებით ჩვენთან თავს. აუცილებლად მოვიკითხავთ უკვე ლექსების თარგმნის შედეგებს და იმ მნიშვნელოვან კვლევებს, რომელიც შემდეგ უკვე გამოიკვეთება და კითხვებზე გაიცემა პასუხი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი თამარ შარაბიძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მას ძალიან საინტერესო პოეტური ნარატივისთვის. მე ვფიქრობ, რომ არაჩვეულებრივი განწყობა შევიქმნით უკვე დილიდან და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებული სამშაბათიც გველის. აუცილებლად შევხვდებით ხვალ ერთმანეთს ზუსტად 11-ზე, იგივე გადაცემით, იგივე სტუდიაში, ბუნებრივია საინტერესო და აქტუალური თემებით დაგველოდეთ. წარმატებებს გისურვებთ.